2024 წლის საპარლამენტო არჩევნები ზუსტად 5 დღეში გაიმართება. ცესკოში აცხადებენ, რომ უბანზე კომისიის წევრები სრულად არიან დაკომპლექტებულები. რაც შეეხება ამ მრჩევლის რაოდენობას, გორის მუნიციპალიტეტში 32 საოლქო კომისიაში ამბობენ, რომ 110219 ამომრჩეველია რეგისტრირებული. აქედან 1330 ხმას გადასატანი 5 საშუალებით მისცემს. სულ მუნიციპალიტეტში 95 უბანი იქნება გახსნილი, საიდანაც ტრადიციული მეთოდით ხმის მიცემა მხოლოდ 27 უბანზე შეიძლება ამომრჩეველს. დანარჩენ უბნებზე კი ახალი ელექტრონული მეთოდით. შეგახსენებთ, საქართველოში საპარლამენტო არჩევნები 2024 წლის 26 ოქტომბერს გაიმართება. 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის გორის ოლქში არის შემავალი 95 საუბნო საარჩევნო კომისია. ამ 95 უბნიდან 68 უბანზე გაიმართება ტექნოლოგიების გამოყენებით არჩევნები, ხოლო 27 უბანზე ძველი წესით. ჩვენთან რეგისტრირებულია 110219 ამომრჩეველი, აქედან 1330 ამომრჩეველს მოთხოვნილი აქვს გადასატანი 5 მომსახურება, რომლებსაც კანონის სრული დაცვით ჩვენი კომისიის წევრები მოემსახურებიან. ჩვენთან 95-ვე უბანზე, როგორც პროფესიული ნიშნით არჩეული კომისიის წევრები, ვინც ორქმა ვირჩიეთ, ასევე პარტიების მიერ დანიშნული კომისიის წევრები, ანუ სრულად არის დაკომპლექტებული ყველა საარჩევნო უბანი.